ბატონი პატა ზაქარიშვილი ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება, ვისაუბრებთ იმ განცხადებაზე, რომელმაც ნებათაღელვა გამოიწვია. მოგესალმებით ბატონო პატა და მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ბატონო პატა, აფხაზეთი დამოუკიდებელი საქართველოს შემადგენლობაში არ ყოფილა და ერთ სახელმწიფოში ცხოვრების ერთადერთი გამოცდილება, რაც ჩვენ გვახსოვს, საბჭოთა კავშირია. ეს არის თქვენი სიტყვები, რომელსაც მოყვა ის განცხადება, რომელიც მოისმინეთ ახლა პირდაპირ ეთერში. ნაციონალური მოძრაობა არის უკმაყოფილო, ითხოვს განმარტებებს და ითხოვს მთავრობის გადადგომას. რომ განგვიმარტოთ, რას გულისხმობთ ამ განცხადების გაკეთების დროს? ხო, ეს განცხადება არ არის, ეს არის კომენტარი. იყო კონფერენცია, იყო სხვადასხვა არა ევროპულ სახლში, არამედ კავკასიურ სახლის ინიციატივით იყო რედისონში კი არა და მერიოჩი, თბილისის მერიოჩი, თუ ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. კონფერენცია იყო და კონფერენციას ესწრებოდნენ ჟურნალისტები და არა მარტო ჟურნალისტები, ნაციონალური მოძრაობის საკმაოდ სერიოზულ წარმომადგენლები, ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნები, ყოფილი მაღალჩინოსნებიც და იყო მსჯელობა, რა თქმა უნდა, თუ როგორ ხედავთ კონფერენციის მოგვარებას, მათ შორის არა ჩემი განცხადების, სანდა ჩემი მოხსენების, არამედ კითხვაზე დასმული, როგორც პარლამენტში ასე იყო ზუსტად, ანუ ჩას მოხსენებაში მე არ მიხსენები არავითარ ფედერაციული მოწყობა თუ სხვა რამ ფორმა, როცა კითხვას მისვავენ, როცა ან ჟურნალისტი იქნება თუ ან დეპუტატი იქნება თუ ან იგივე ოპონენტი იქნება, მნიშვნელობა არ აქვს ამას, თუ როგორ ხედავენ მომავალს და როგორ შეიძლება იყოს, მე ვამბობ, რომ მაშემდეგ რაც მოგვარდება დობის აღდგენა იქნება, ძალაში შესული ეკონომიკური ურთიერთობები იქნება გაძლიერებული, უსაფრთხოების ზომები იქნება მხარეებს შორის უზრუნველყოფილი, ბოლო ეტაპზე, რომელიც ალბათ წლების შემდეგ შეიძლება იყოს ამას საუბარი, მე ვხედავ პირადად და არ მარტო მე, სხვათა ნაცვლად მოძრაობის ბერო წარმომადგენელი, იგივე კოტო კუბლაშვილი, დათო დარშიაშვილი, დავით ბაქრაძე, როცა ერთად წერდით ხოლმე კონცეფციას 4 წელს მაგალითად, ჩვენ ვხედავდით მაშინ და ახლა როგორ ხედავენ ისინი, იმიტომ რომ ერთი დოკუმენტი გამოვეცით ჩვენ მაშინ 2004 წლის ივნისში და გადაიბეჭდა კანდელაკი მაშინ არც სად იყო და ისე არ მიცნობ საერთოდ. თქვენ ახლა საუბრობთ იმ სტატუსზე, რომელსაც ვთქვათ მიანიჭებთ აფხაზეთს დარეგულირების შემთხვევაში კონფლიქტის. ამიტომ ეს ფრაზა რაც კომენტარიდან იყო, ეს არის აშკარად ამოგლეჯილი ფრაზა, ეს არის დიდი ტირადი, დიდი ციტატის ნაწილი. ამიტომ იყოს ვერდები ხომ კომენტარებში, ამიტომ მე ყოს პირდაპირ ეთერები, რათა კაფეო ჩამოყალიბო ჩემი პოზიცია. სას კაფეოთ ვამბობ, რომ თი გეოპოლიტიკური კონტექსტს ვლაპარაკობ, ანუ საქართველო მასშტაბ და საბჭოკავშირის შემდეგ მას არამთერ გამოსვლება არ გააჩნია აფხაზეთთან ერთ სახელმწიფოში, ეს სახელმწიფო თას ვახსენე კიდევ ტერმინი პოლიტიკურ ადმინისტრაციულ სახელმწიფოებრივ ერთეულს სივრცეში. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება შევიმუშავოთ ახალი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიდა საბჭოკავშირი და ყველამ დავივიწყეთ რუსეთ მაგიარ აფხაზ დამოკიდებას მიუღებელებს ოფლიოსთვის, ჩვენ რაღაც საქართველოს უნდა შევიმუშავოთ ერთი რაღაცა სისტემა, სადაც აფხაზეთთან ერთად ერთ სახელმწიფოში ვიმუშავებთ, ვიცხოვრებთ. საქმე ისაა, რომ ჩვენ ვართ ერთ სახელმწიფო, საერთო სამართალმა აღიარა საქართველოს დამოკიდებულობა, ეს ტერიტორიული მთლიანობა, ჩვენი სამართალი აღიარეს, მაგრამ ანუ კედლები სახელმწიფოს ჩვენ გვაქვს. მაგრამ შეგრით ოთახების მოწყობა, ჩვენ არა გვაქვს ოთახების კი არა სართულების განლაგებას კი არ გვაქვს მოწყობა. გასაგებია, დიდი სახლი, სადაც არ არის არანაირი მოწყობა. არგუმენტები აქვს. არგუმენტები აქვს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, რომ მაგალითად აფხაზეთის ტერიტორიას სრულად აკონტროლებდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა 1891 წელს. ხო, მე საქართველოს შემდეგ ლაპარაკობ. ანუ ვაგაზე ლაპარაკი, რომ იქ საუბარი იყო საქართველოს დაშლის შემდეგ. 91 წლის 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან 93 წლის სექტემბერ-ოქტომბერში რუსეთის ფედერაციის მიერ ჩატარებული ეთნიკური წმენდის მომენტამდე საქართველოს იურისდიქცია ვრცელდებოდა აფხაზეთში. ამაზე რას უპასუხებთ? ხო, და პასუხებ და ამიტომ საქართველოს აფხაზებს ერთად არ შეუქმნია საბჭოკავშირის დაშლის შემდეგ ერთიანი სახელმწიფო, ამას ვლაპარაკობთ, ეს რომ შეუქმნა ჩვენ. ეს იყო საბჭოკავშირის დროს. და შესაბამისად კეთილი უნდა ვინებოთ ჩვენ და როგორც კი დაიშალა საბჭოკავშირი, დაიწყო საუბარი მოქმედებების სამწუხაროდ. დაიშალა, ვისი ბრალი იყო, როგორი იყო ეს სხვა საკითხი, მაგრამ ვერ მოასო სახელმწიფომ შექმნა თავისი ჩამოყალიბება, ის კი არა და შევერაძებ ძველი 21 წლის კონსტიტუციას კი აღადგინა, სადაც აფხაზეთი ამოღებული იყო. ანუ უამრავი კოლიზიები იყო, ამ ჩვენს მშობლობა არ აქვს. ჩვენ დღეს ვართ სახელმწიფო, კეთილი უნდა ვინებოდეთ და დღეს ჩვენ ჩამოვაყალიბოთ ისეთი ფორმატი, რომელიც განსხვავებული იქნება იმ საერთო ცხოვრებისა, როგორც იყო საბჭოკავშირის დროს. მაშინ მართლა ცხოვრობდით ერთად. იყო ერთიანი რაღაც გაკვირს არსებობს საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა შედიოდა საქართველოს შემადგენლობაში. იყო რაღაცა კავშირები სოხუმსა და თბილისში შორის. ეს იყო მყარი კავშირები. ხალხი მიდიოდა, მოდიოდა, კმაყოფილები იყვნენ. დაიშალა, მე დაიწყო ომი.
და ამის შემდეგ ომის შემდეგ ჩვენ არ შეგვიქმნია არანაირი ურთიერთობაზე ურთიერთ შეთანხმებით არანაირი სახელმწიფო ხას უსვამს სახელმწიფოებრივი პოლიტიკური ადმინისტრაციული ერთეული სადაც აფხაზები და ქართველები ერთად ერთი სურვილით ერთი მოტივაციით ერთი მიმართულებით რაც შეეხება მომავალს, თქვენ თვით რომ საზოგადოებაში უნდა არსებობდეს დისკუსია ქვეყნის მოწყობაზე. საქართველოს მთავრობა და თქვენ როგორც ამ მთავრობის წევრი რა პერსპექტივას ხედავთ? ერთადერთი რაც მახსენდება, ერთი წლის წინ იყო პრემიერის განცხადება, როცა ირაკლი ღარიბაშვილმა აფხაზ და ოზ ძმებს ევროპული მომავლის ქონე საქართველოში ავტონომია შესთავაზა, ეს ციტატა. დიახ. ხო, და თქო უნდა, აი ბატონი კანდიდატად განსხვავებით, რომ ჩარჩენილია რუსეთში და სულ რუსეთი აბოდებს და რუსეთ ელანდება, ჩვენ ვხედავთ კაფიოდ ევროპას და ევროპულ ფედერაციაზე ვლაპარაკობთ, ევროპულ მისაფერებზე ვლაპარაკობთ. იმიტომ რომ ჩვენ ევროპელები გვეკითხებიან, ყველა ვის ტელემაყურებელს ყველა შევახსენებ, რომ ევროპაში ცერონს გამოწვევა სეპარატიზმისა. შოტლანდია ცალკე, ცალკე შოტლანდია, კატალონია, ბასკეთი, უამრავი, ბელგიაში პრობლემებია. ევროპა მიდის დეცენტრალიზაციისაკენ. კიდე ჩვენ გვეკითხებიან, თქვენ საქართველოს რომ მოდიხართ ევროკავშირში, როგორი და ჩვენი ღირებულებები? თქვენ გვაჩვენეთ როგორ აპირებთ თქვენი კონფლიქტების მოგვარებას, იმ ხალხს რას თავაზობთ, რომელთ ქვედა ცხოვრება არ უნდათ. ჩვენ ამიტომ ფედერაციული მოწყობა ჩემი აზრით, ეს არის ყველაზე კარგად გასაგები მოდელი იგივე ევროპელებისათვის, რომ დღევანდელ მთავრობას დღესდღისაცებში არ არის რატო, იმიტომ რომ კონფლიქტების მოგვარების ბოლო ეტაპი არის სწორედ მოწყობა. პირველ ეტაპებია შერიგების პროცესი, არის დობის აღდგენა, არის ეკონომიკური უთეთობები, არის უსაფრთხოების ზომები. ანუ ჩვენმა მთავრობამ ჩვენი პროგრამით აიღო ვალდებულება იმ ვადის განმავლობაში, რასაც ჩვენ აგვირჩევს ხალხი, რომ დავამყაროთ ჩვიდობა აფხაზებთან, მოახერხოთ მათთან დობის აღდგენა, ეკონომიკური კავშირების აღდგენა და ეს მომენტები არის. ანუ შემდეგ ეტაპზე უკვე მომავალში ჩვენი მთავრობა იყოს, სხვა მთავრობა იყოს, მათ უნდა იმჯერო როგორ იქნება ქვეყანა მოწყობილი. მე როგორც პალატა ზაქარიაში, როგორც ამ სფეროში ჩართული ადამიანი, ვიღაცას მისაღები, ვიღაცას მიუღებელი, მე ვხედავ, რომ საქართველოს ყველაზე უკეთესი გამოსავალი არის მომავალში ევროპული ტიპის ფედერაციული წყობა. რის წინამდე გასყოფილი არც ერთი ის ნაციონალური მოძრაობის წევრიც კი, რომელიც კარგად მიცნობს და კარგად იციან ჩემი პოზიციები. გასაგებია. დიდი მადლობა პატა ზაქარიაშვილი, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხების სახელმწიფო მინისტრი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.